ოზურგეთის მეორე საჯარო სკოლასთან არსებულმა საესტრადო სტუდიამ არტ ჯუნიორი წლის შემაჯამებელი ღია გარკვეთილი კონცერტი გამართა. სტუდიის წევრებმა ბევრი ახალი, თუ ძველი საბავშვო სიმღერები გააჟღერეს. ტრადიციულად ბევრი იმხიარულეს და ამ მხიარულებაში დარბაზი და მსმენელიც აიყოლიეს. კონცერტის ბოლოს საინტერესო სიურპრიზი სტუდიის ხელმძღვანელმა მაია თოთიბაძემ გააჟღერა. ოზურგეთის პედაგოგთა პროფკავშირმა არტ ჯუნიორელები ქუთაისში ექსკურსიით დააჯილდოვა. მე მომეწონა ეს კონცერტი, როგორც მე მინდოდა. ისე გამოვიდა, ხო? ხო. მე ვიმღერებ სოლო და ძალიან კმაყოფილი ვარ. ჩვენ მხიარულად ვაკეთებდით ამ რეპეტიციებს და ძალიან გვიხაროდა. ძალიან მომეწონა ეს პროცესია. ბედნიერი ვარ და ძალიან ყველაფერი მომეწონა, ყველაფერი გარშემო მომივიდა და ასეთი მონაცემა კიდე გვექნება. ჩვენ დღეს გვქონდა ძალიან მნიშვნელოვანი დღე, ასე ვთქვათ, წლის შეჯამება. არტ ჯუნიორმა შეაფასა თავისი წლის ნამუშევარი, საკმაოდ დატვირთული სასწავლო წელი გამოგვივიდა და ძალიან კმაყოფილი ვარ, რომ ასეთი კარგი ბავშვები მყავს. მადლობა მშობლებს. როგორც იცით, ჩვენი სტუდია არის მეორე საჯარო სკოლასთან არსებული. ყოველთვის გვერდში დგომისთვის, მხარდაჭერისთვის მადლობა სკოლის დირექციას, თითოეულ ჩემს არტ ჯუნიორელს, ასეთ ნიჭიერს, საოცარს და საუკეთესო ბავშვებს.